ჩემი ციგნი პირველზე ფერნანდა დაბორიალობდა ოთახებში და ჩიოდა. სადედოფლო ზრდიდნენ და ამ შერეკილთა სახლში მოახლედ გადავიქეცი. უსაქმური უფრთო და ქალების მსუსი ქმარი შემხვდა. გაიშლართება ლოგინში და აღებს პირს და ელოდება, როდის აღირსებს ღმერთი მოწყალებას. რაც მართალია, მართალია. დეკემბრის იმ გამჭვირვალე დილას, როცა მელკიადესმა ეს დაგეროტები გააკეთა, ხოსე არკადიო ბუენდია ნამდვილად შეშინებული იყო. ამ სიტყვებზე მოხდა ის, რამაც ხოსე არკადიო მეორეს შიში კი არ მოჰქვა არა, მოიჩვენა რაღაც დაუჯერებელი. არარეალური ხდებაო. წმენ ვასუფთავებდა დასაძინებლად რომ წვები, თვალები ისე მეწვის თითქოს სილა ჩამყოდეს. თუ კარტს რამე დაეჯერებ, აურელიანო ხოსეს კარმელიტასთან იმ ბედნიერი წუთებით თკმობა უნდა განეცადა, რაზეც ამარანტამ უარი უთხრა. უნდა ყოლოდოთ 6 შვილი და ქმარი ღრმად მოხუცებული უნდა მომკვდარიყო ცოლის მკლავებში. დარწმუნებული იყო, სახლის სხვადასხვა კუთხე კუნჭულში გადაღებული ფირფიტების ხანგრძლივი დაშრეების შედეგად უსათოოდ მიიღებდა მამაზე ციერის დაგეროტებს. თუ კაცის გამოსახულება ასე ადვილად გადადის ფოლადის ფირფიტაზე, მას ადამიან კაც ალბათ ნენელა დააკლდება რაღაც და საბოლოოდ გაქრება კიდე ძლიანად. და თუ ვერ მიიღებდა, მაშინ ხოსე არკადიო ბუენდია არც აღარასოდეს ირწმუნებდა მის არსებობას. ამჯერად სხვა ბოშები ესტრულება კონდოს. უმეტესად ახალგაზრდები იყვნენ. ქალი თუ კაცი, ყონი მხოლოდ თავიან თენაზე ლაპარაკობდნენ. ბოშისა ტომის დიდებულ წარმომადგენლებს ზეთი დარბილებული კანი და მოქნილი სტრაფი ხელები ჰქონდათ. ქუჩა ყიჟი თანა მხიარულები თავავსეს. როცა გითხულო, მარტო არასოდეს ხარ. მარკესი. მარტოობის 100 წელიწადი. ჩემი ციგნი. პირველზე.